ქალაქ მერის მერის მუნიციპალიტეტის ბერის ოთარ თარტაქიშვილის სახელობის მე-19 სკოლას თავისებური ეშხი აქვს, შეიძლება ითქვას, იმ 30 ბედ ხელოვნების სკოლაში, რაც თბილისში არის. ჩვენც რაღაცით გამოვირჩევით. კერძოდ რა, ძალიან ხშირად ჩვენი სკოლა 5-ეულში იყო შეყვანილი, როდესაც საანგარიშო კონცერტს მართავდით ხოლმე. პირადად მე მიღებული მაქვს კულტურისა და განათლებაში განსაკუთრებული ღვაწლისათვის. დაჯილდოებული ვარ ქალაქის მერიისაგან. შარშან წინ ქალაქ თბილისის მზრუნველის წოდება მომანიჭეს. მაშინ არმანია გახდათ ქალაქის მერი. ასე როგორ გითხრათ ახლა კიდევ, ქალბატონი თამარ ტალიაშვილი, რომელიც ხარში მიდგას და ყოველთვის გვეხმარება სხვადასხვა ღონისძიებების ჩატარებაში, ყოფილი ქალბატონი მაკაცარია ჩაიძე, ქალაქის კულტურის სამსახურის უფროსი, ისე დაინტერესდა ჩვენი სასულიერო ორკესტრით, თვითონ წაავლო ხელი საყვირს და ამავითხარით როგორ უნდა დაუკრავო მე მეუბნებოდა. ბორჯომში ქალბატონ მაია ფანჯიკიძე, საგარეო საქმეთა მინისტრის და კულტურის მინისტრის ბატონი ოდიშარიას მიწვევით გახდით იქ და მივიღეთ სერტიფიკატი საგარეო საქმეთა სამინისტროდან. დიდი მადლობა, რომ ასეთი ღონისძიება ეჩებისა და მისი ოჯახების ახალ ციხეში იყო ეს ღონისძიება ჩატარებული. რეზო კიკნაძე, კონსერვატორიის რექტორი, აღფრთოვანებული იყო ჩვენი საქსაფონისტებით და 8 საქსაფონი დავახვედრე აქ და გარკვეული წლების განმავლობაში კონცეპტ მაისტერად მუშაობდა ჩვენთან. Ну, ახლა ეგ მრავალი ჯილდოები გვაქვს. ძალიან ხშირად კომპოზიტორებს შეხვედრები გვაქვს. ქონდა შეხვედრა ვაჟა დურგლიშვილთან, ქონდა შეხვედრა ბატონ კახაცაბაძესთან, რასაც დავარქვი ჩვენ გიორგი და კახაცაბაძეები უნგერიან თბილისო, დავით კევლიშვილთან გადასალევი სიმღერა აქვს, ჩემო კაკის ბურაბავ და ასეთი სახელწოდებით კონცერტი ჩავატარეთ, საიუბილეო კონცერტი ჩავატარეთ სისტემატიურად. როგორ ყოველ გაზაფხულზე საანგარიშო კონცერტს ვატარებთ, მაგრამ ერთ-ერთ დროს, ესე იგი 2014 წელს, სკოლის დაარსების 55 წლისთავით და რადგანაც ოთარ თაქთაქიშვილი ქვია ჩვენ სახელი ქვია ჩვენ სკოლას, მისი 90 წლისთან დაკავშირებით ჩავატარეთ ესეთი კონცერტი. შარშან, ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. 11 დეკემბერს 2016 წელს კონსერვატორიის დიდ დარბაზში სასულე ორკესტრის ჩამოყალიბების 40 წლის იუბილე გადავიხადეთ. ჯერ კიდევ მადრე-ადრე ეს 25 წლის იუბილე მაჯანიშვილის თეატრში გადავიხადეთ, სასულე ორკესტრის ჩამოყალიბებისა. რომ გაიგო ბატონმა მიხეილ გიორგაძემ, დღევანდელმა ჩვენმა კულტურის მინისტრმა, პირადად მომბრძანდა აქ და აი ესე დაესრო ჩვენი ორკესტრის რეპეტიციას. აღფრთოვანებული იყო და ვერ წარმოიდგენთ, რამხელა დახმარება გამიწვია, რომ ფორმები ჩემიკერა, ინსტრუმენტებიც გვიღი და თქვენ ღირსი ხართ ყველაფრისავო, ასე გითხრა და რა ვიცი, ასეთი სიტყვა წარმოთქვა მან. და რაც თავარია, ვაკეთებთ რას, საქართველოში ჩასაბერი ინსტრუმენტების დეფიციტია. აი ჩვენი აღზრდილები ყველაფერს თავი დავუნებობ, სხვადასხვა ორკესტრებში არიან, ბიგ ბენჯიც არის, ნინო ჩიტიაშვილი სიმფონიური ორკესტრის, მაგრამ ამ წუთში, აი დღევანდელი დღისთვის სამხედრო ორკესტრი რომ არის, დაუზრე ძახიან მიგა 9 ჩვენი ორხეველი, აი აქ ჩვენი სკოლის გარშემო მაწყვერებელი 9 მოსწავლე უკრავს ახლა სამხედრო ორკესტრში იქა.
აი ეს არის ჩვენი მიღწევები როეთურია ხოლმე და ყველაზე მთავარი რა არის ცით რომ რას უსვათ ჩვენ ხას გვინდა სვანაირი დახმარება რატო იმიტომ რომ ჩემ სკოლაში სამი პიროვნება არის 80 წლისა შეიძლება ითქვას ორს უკვე იუბილე გადაუხადეთ ეს გახლავთ ზაქარია პირმისაშვილი ოთარი ალექსანდრე ასე ვთქვათ ბერმოხას ეძახი მე ქუთათელაძე და ეხლა მალე ვაპირებთ არჩი ბაკურაძის 80 წლის იუბილეს გადახდას ეს მაშინ როდესაც ეს სამი პედაგოგი სამ ადგილზე მუშაობენ ორ შაბათ და ხუთ შაბათ ჩემთან სამ შაბათ და პარასკევს სხვა სკოლაში 4 შაბათ და შაბათ სხვაგან და როდესაც შევეკითხე მათ მე მოსწავლეთა რაოდენობა ხო ვიცი რამდენი საკავ თითოეულს შევკრიფე მთლიანად სამივესი და სამივესი სამ ადგილას 17 მოსწავლე გამოვიდა პირჯვარი გადავიწერე და ვთქვი ღმერთო კარგად ვიმყოფე მაგათი თავი სა მაგრამ სამივემ რო ერთდროულად ცხვირი დააცემინოს და გრიპი შეხვდეთ ორი კვირა რო ჩაწვნენ ლოგინში 17 მოსწავლე ვინ ამეცადინოს ეს ბაში როდესაც რომ მეკითხები 30 ხელოვნების სკოლის დირექტორებს თქვენთან ახალი კადრი მოსულა ჩასაბერსაკრებზე 17-18 წელია ჩვენთან კადრი აღარ მოსულა პედაგოგად სამუშაოდ ცუდი მდგომარეობა არის ამიტომ ამ სკოლას აკისრია მოვალეობა რომ აქაური კადრები ავზარდოთ და მე ვიხსენებ ერთ ამბავს 1987 წელს ბატონ ჯანო კახიძესთან მივედი და თხოვე რომ მაესტრო დნეპროპეტროვსკი და რო ჩამოიყვანე ქიჟევსკი იტახვანოვი ტრუში და ასე შემდეგ ბინას რო ქირაო ბაგათვის გაორმაგებულ ხელფასრო აძლევ გეხვეწები კადრები არაყავს მეთქი და კვირაში ორჯერ სავსამისაბით იცხონებულმა აი ესე გადმოიწია დაღლილი გამოვიდა რე ბიჭო რას მეხვეწები წაიყვანეო იქნებ როგორმე დავა მაგრო თაქაო ვერ დავამაგრეთ ბინები რომელიც მისეს პრივატიზაცია გააკეთეს დააკეთეს და წავიდნენ დაგჭა რა ის რომ თუ გვინდა რომ ოპერა ქონდეს თუ გვინდა რომ სიმფონიური თუ გვინდა რომ სამხედრო ორკესტრი რომელიც პრეზიდენტი რომ პრეზიდენტ ჩდება აეროპორტში დახვდეს და მარშები დაუგროს და ასე შემდეგ ამიტომ საჭიროა მათი რაოდენობა ხანდახან ვიტყვი ხოლმე ესეთ ამბავს აი სამი ორკესტრი ავიღოთ და თავრობა მოითხოვოს, აბა მოგვეცით. ამ ორკესტრში რამდენი კაცი არის? გვარი და სახელი. ამ ორკესტრში რამდენი? თქვა თამაში 50 სამ ორკესტრში 150 ხო უნდა იყოს? არ არის 150. 120 იქნება, 125 იქნება. იმიტომ რომ ეს კაცი აქ რო უკრავს, აქაც უკრავს, იქაც უკრავს. ესე იგი კადრების ნაკლებობა. ეს ჯერ შეუჩინებელია, მაგრამ ხვალ და ზეთ დადგება დრო, როდესაც ცუდად წავიდა საქმე და აი წლების განმავლობაში რომ შეხები მოყვარდა საზღვარგარეთიდან გაორმაგებულ ხელფასრო აძლევდი და რაღაცა ის ძვირი დაუძება სახელმწიფოს ხოლო აქ ორ ხევში ამ თბილისში მაცხოვრებელი პიროვნებას რომელსაც ჩვენ გავზდით და მივაწვდით სხვა სიმფონიურ ორკესტრებში სამუშაოდ ისინი არც ბინის ქირას მოითხოვენ, არც გაორმაგებულ ხელფას და იქნებ როგორმე ხელი შეუწყოთ ამას, რომ ჩასაბერ საკრევებს მიოქციოთ ყურადღება ჩვენს რაიონში, ჩვენს ქალაქში, იმიტომ რომ საჭიროა ნებისმიერ ქალაქში, ნებისმიერ სახელმწიფოში ოპერა საჭიროა, სიმფონიური ორკესტრი საჭიროა, აგერ ბიგბენდი მშვენიერია და ჩვენი გოგონა არის ახლა იქა წყინვალე გოგონა და კიდევ სხვაზე აქვთ ეჭვი გამოდგებაო ჩვენი ორკესტრისათვისო და ესეთი სიტუაცია არის და რა ვიცი ნახო და აი ამ დიდებულ საქმეს ვემსახურებით ჩვენ მხოლოდ ის რომ ეხლა ჩვენ აი საგალობელს ვაკეთებ და კიდევ რამ სიამონებს მეიცით ჩვენს პირდაპირ ეკლესია არის ნინოწმინდა სახელობის სახელობის ეკლესია არის და ძალიან მინდა რომ აქ საგალობელიც ისმოდეს სკოლაში და ყველგან და ამაში ძალიან მეხმარება და ჩვენ იდეას ახორციელებს ჩვენი ვოკალისა და გუნდის პედაგოგი ქალბატონი თინათინ იმერლიშვილი აი სწორედ დღეს
მაგ საქმეზე ვარ შეკრებილი ბჭირაკა და ქალბატონი ლაბზირა მერქაძე ეს გახლავთ მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის დირექტორი ჩვენი სკოლა ოთარტაქტაკის ჟული სახელობის მე-19 ხელოვნების სკოლა ერთმანეთთან ძიხოსეულად რომ მიტყვიახული ერთ იდეას ვემსახურებით ერთ კოლეგიალურად ძალიან კარგი დამოკიდებული მოგოს და რა თავარია დიდებული საქმე კეთება ამეთი აი დღეს ნახავთ სწორედ ამ ორი დიდი ორგანიზაციის მიერ შესრულებულ საგალობეს გაიხარეთ უგმის მადლობა ბატონო თამაც თუ შეიძლება მოგზალებით პატრიოტიზმით ორიოდე კითხვას დაგისვავთ მე მაინტერესებს და დავინტერესდი თქვენი პიროვნების შესახებ და ხომ ვერ გაიხსენებდით თქვენ ახალგაზრდულ წლებს როგორ მობრძანდით დირექტორამდე და თქვენ ცხოვრებისეულ ეპიზოდებს ორიოდეს თუ შეიძლება ჯერ კიდევ სასამართლო ქონდა დამთავრებული როდესაც განაწილებით გამაგზავნეს სიგნალის რაიონში წნორის ფილიალში, იმიტომ რომ პაპაჩები და ბებიაჩები იქიდან იყვნენ, ფორტეპიანოს კლასის პედაგოგად. ორ წელიწად ნახევარი ვიმუშავე, მოვიწია ჯარში სამხედრო წასვლა, პადოვსკში გახდით ერთი წელიწადი, დედა გარდამეცვალა, ჩამოვედი იქიდან, ჩამოვედი თუ არა, მუშაობა დავიწყე მეორე დღესვე გარდაბნის რაიონის სამუსიკო სკოლაში. აი ეს იყო 1964 წელს გარდაბნის რაიონის ტერიტორია. და პირველად რომ მითხრა ბატონი ვახტანგოვი იყო მაშინ ბატონი რობერტი კადრების სასწავლებელში სემინარების უფროსი იყო გარდაბანში უნდა გაგზავნო გამიკვიდა გარდაბანში რამინდა მაშინ ისე წონოში წავალი არაო ეგ იქი არ არისო აი აეროპორტამდე აქ მიშულიო და 1972 წელს როდესაც გაფართოვდა თბილისის ტერიტორია მანამდე გახდა 18 ხელოვნების სკოლა სამუსიკო სკოლა თბილისში და მე-19 დაგვარქვეს ჩვენ და იმიშებდი. ამის შემდეგ გაიზარდა კიდევ და 30-ზე მეტი ხელოვნების სკოლები არსებობს. სამი წელიწადი ვიმუშავე პედაგოგად 64-დან 67-მდე. 67 წელს დავინიშნე ბატონმა ოთარ თაქთაქიშვილმა ხელი ჩამომართვა, ამლოცა ასე ვთქვათ და დამნიშნა ამ სკოლის სასწავლო ნაწილის გამგედ. მე და ბატონი ცხონებული ოთარ ლოლაძე 33 წელი მუშაობდით ერთად. როდესაც 2000 წელს გადაიცვალა იგი, დირექტორად დავინიშნე მე 2000 წლის 25 იანვარს და მას შემდეგ აგერ დირექტორი ვარ და მემსახურებით რაიცით ამ შეკოლაში ბევრი გამოფილება გახსნილი. ძერწვისა და ხანდაკებისა ეს გახლავთ პედაგოგი და ბუღალტერი ქალბატონი ჯუჟუნა გოქაძე ხატვა ქალბატონი ფაჩულია ხათუნა ჩიტიაშვილი და ცანდიშვილი ჩიტაური და ცანდიშვილი ქორეოგრაფიული გაყოფილება თავისი ვაჟკაცებით ასე ვთქვათ პარტნიორებით რა ვიცი, როგორ გითხრათ, საფორტეპიანო გაყოფილება და საორკესტრო გაყოფილება. საორკესტრო გაყოფილებაზე ვიკლავთ თავს და ვიძახით, რომ რაც შეიძლება მეტი მოსავლები მივიღოთ, რომ იქიდან ძალიან ბევრმა გააგრძელოს სწავლა კონსერვატორიაში და ჩვენ ქვეყანას აღარ კიდევ ისე უბრუნდები იმ საკითხს, რომ აღარ დაჭირდება საზღვარგარეთიდან სპეციალისტების მოყვანა და მე სხვათა შორის ძალიან აი ესე მიხარია ხოლმე რომ როგორ გითხრათ მადლი უმადური არ უნდა იყოს ადამიანი აი ეს სურათი გახლავთ 1997 წლის 1 ივნის 5 თვის ჩამოყალიბებული ორკესტრი ყავდა როდესაც ეს პრომები მაშინ მახსოვს ძალიან კარგად ბასკო მიხეილ ლოლაძე ვაჩუკა ასე ვთქვათ და შეუკენ ამბავშვის პენსიონატის სახით მოგვიონინა და 1 ივნის ვაკის პარკში ჰქონდა კონცერტი. იქიდან რომ წამოვედით, გავაჩერებინე ავტობუსი თავისუფლების მოედანზე საკრებულოს წინ, დავაყენე, დავცხეთ მარში და
როდესაც მოისმინეს ეს ორკესტრი, თქვეს რომ რა ქნა და რა უგოთო და მანამდე ორკესტრი როგორ შეფერდი? ავედით 171-ე სკოლაში და უთხარით რომ ბავშვებო სწავლის გადასახადი უფასოა, მოდი თუ ისწავლე თუ და ჩვენ მასწავლებლებმა შევკრიბეთ ფული და 5 თვის იანვარი, თებერვალი, მარტი, აპრილი, მაისი, ივნისში სახელმწიფო ბიუჯეტში შევიტანეთ 360 ლარი, თითქოს 60-მა მოსწავლემ გადაიხადა სწავლის გადასახადის სასულე გაყოფილებაზე. და ეს რომ მოვასმენინეთ მერიას და მუნიციპალიტეტს და იქ მაშინ 1997 წლის 1 ივნისი ეს ისტორიული სურათია, იქვე დაადეს ვიზა, რომ ამ მოსწავლეებს შეეძლოთ უფასოდ სწავლა. ესე იგი, ისინი სწავლის გადასახადს არ იხდიან. იხდის მერია დღეის ჩათვლით და ეს, მაგრამ მე მინდა, რომ კიდევ სხვანაირი ყურადღება მიექცეს ამ ამბავს, რომ როგორმე გაძლიერდეს. მოგეხსენებათ, კრიმატიკაში ყველგან ორკესტრია. სამკერვალო ფაბრიკა გინდა, რა ვიცი, ლუდის სახარშავი ფაბრიკა გინდა, სახმათველობა გინდა, ყველგან ორკესტრია. აქ კი იყო დრო, როდესაც ხელი მოუშვედა ძალიან ორკესტრებში ამ ცივეს. რაც დაჭა, ამათ ჭირდებათ მოულა და მიხედვა. დღეს თითქოს სიმფონიური ცუკროს, ოპერაში ორკესტრი ცუკროს, მაგრამ გავიხედო თქვა, თუ დღეს არ ვიფიქრეთ მაგაზე, ერთხელ მოგახსენეთ, რომ სამი პედაგოგი მყავს 80 წლისა და ეს სამი პედაგოგი მეტმა კარგად მიყოფოს. იქ მაშინ, როდესაც ახლა დამთავრებულები კი კონსერვატორიას ამთავრებენ, ჩასაბესაკრებზე, კლანეტზე, საყვირზე, დეტაზე, იმაზე, იმაზე, მაგრამ პედაგოგად არ მოდიან. აი ამას უნდა მიექცეს ყურადღება, რომ პედაგოგი როგორმე დააკმაყოფილონ ხელფასი თუ რაბით, რომ აღზარდოს მომავალი თაობა, თორე 10-ჯერ და 20-ჯერ მეტი ძვირი დაუძება სახელმწიფოს. როგორ ოპერა ხო ჭირდება ქვეყანას, სიმფონიური ორკესტრი ხო ჭირდება, სამხედრო ორკესტრი ხო ჭირდება. აი ესეთი სიტუაცია არის და არეკოლებად შემსრულებელი და მერე ზუდად წავალს საქმე ქვეყანას. აი ეს არის ძირითადად ყველაფერია. როგორ გითხეთ მე, ისე ქალაქის მერიიდან ძალიან კმაყოფილი ვარ. ვიტი ადრე იყო ქარბატონი ნეგასების ქვერაძე, რომელმაც გოგონის ფორმები შეუკერა. ეხლა ბატონმა მიხეილ გიორგაძემ ერაცვალე მაგის კაცობას, აგი რომ მოისმინა ორკესტრი, ბოდიში მოუხადა მოსწავლეს, რომ აქამდე რატო არ ვიცოდიო მეო და დაგვაფინანსა ფორმები შეუკერეს, ინსტრუმენტები ვიყიდეთ, რატომღაც არ ვიცი რაღაცნაირად. და მინდა გითხრათ, რომ აღზრდილი ყავს ძალიან კარგი მოსწავლეები. მაგალითად, ნინო ჯავერაშვილი საქართველოში ერთადერთი გოგოა, რომელიც ტუბაზე უკრავს, სამხედრო ორკესტრის სოლისტი არის. ნინო ისა სოფოჩიტიაშვილი, რომელმა დაამთავრა ჩვენი სკოლა, კონსერვატორია, და შვეციაშია ამჟამად ბიგ ბენდის სოლისტი არის. უკრავს იამახაზეც, კლავიშებზეც და ფლეიტაზეც. და რას თავარია, ბიჭი ვალერი საათაშვილი, რომელმაც ცხინვალეთ შეასრულა, ასე ვთქვათ, თავისი შემოქმედება. და ნახეთ რა წერია, მასტერ კლასები იამახა სოფლიოში ცნობილი ფირმა გახლავთ ინსტრუმენტებისა, მისი წარმომადგენელი არის საქართველოში. აი ამას მიაღწია. მასტერ კლასებს გაუძღვება იამახა სტიპენდიანტი, თბილისის სარეჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის მაგისტრატურის პირველი კურსის სტუდენტი, წარმატებული და ნიჭიერი მესაკვირე ვალერია ნოკოსატაძე. ეს არის 2016 წლის გამოშვება. აი ასეთ კადრებს ვზდით. უბრალოდ ხელშეწყობა თუ იქნება, და ყველაზე მთავარი რა არის, გავაკეთეთ გოგონათა სასულე ორკესტრი, რომლის პრეზენტაციაც 8 ივნის გვექნება ერთ-ერთ დიდ დარბაზში. შრომობთ, ვაკეთებთ რამეს, მაინც მოვითხოვთ, რომ როგორმე მეტი ყურადღება მოაქციონ ჩასაბერი საკრავების სპეციალისტების აღზრდას და მათ
მოხმარებ ასე ვთქვა საქმიანობაში. გაიხარებ გისურვებ წარმატებებს ის განიშვილი არის ბავშვობაში ხათუნა ეს იმა სოხაძე ეს ძალიან ახლო დამოკიდებული მოგს აი ეს თინიკო არის ეგ რომ აქ რო არის ეს იმის ხალიშვილია იმა სოხაძის ის არის ესა ეს ნეკასების კვირაძე როცა იყო ჩვენთან აი ამან შეუკერა ამის ინიციატივით შეუკერა ჟილეტები რომელსაც თქვენ ნახავთ ახლა რო გოგონებს აწვია კარბატონი ასე ვთქვათ თამარ დალიაშვილი ძალიან ყურადღებას აქცევს ჩვენ იმას ანუ ესე ყოველ ზაფხულზე კომულეთში ვიყავს ორი ფესტივალებზე გაყავს ორკესტრი და დიდ წარმატებებს აღწევენ ეს ბავშვებისთვის საჭირო არის ყველაფერი